Gairos ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტო შეშფოთებას გამოთქვამს ირანის ბირთვული ამბიციების გამო. Როგორც სააგენტო შეაცხადებენ, ირანი ბირთვული იარაღის შექმნას ცდილობს. Ინფორმაციას ამის შესახებ მაგადეს კონფიდენციალური მოხსენება შეიცავს, რომელიც პრესაში შემთხვევით მოხდა. Documentში ასევე ნათქვამია, რომ ირანმა 20%-მდე გამდიდრებული ურანი უკვე მიიღო, თუმცა აქამდე ეს მაჩვენებელი 3.5%-ს არ სცდებოდა. Ოფიციალური თეირანის განცხადებით 20%-მდე გამდიდრებული ურანი სამედიცინო იზოტოპების შესაქმნელად არის საჭირო. Ისლამური რესპუბლიკა ყოველთვის უარყოფდა ატომური იარაღზე მუშაობის ფაქტს და ბირთვული პროგრამის მხოლოდ მშვიდობიან ხასიათზე საუბრობდა. Თუმცა შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები არაერთგზის ითხოვდნენ ირანის წინააღმდეგ მკაცრი სანქციების გატარებას. Დასავლეთი შიშობს, რომ ირანელი მეცნიერები ურანის 90%-მდე გამდიდრებას გეგმავენ. Სპეციალისტების განცხადებით, 20%-იანი ზღვარიდან 90%-ზე გადასვლა არ არის ხანგრძლივი პროცესი. Ირანის პოტენციალის გათვალისწინებით ეს შესაძლოა ერთ წელიწადში მოხდეს.